დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, სწორედ ანსამბლი შავნაბა და ასრულებდა ქართული მაყრული, ასე ერქვა ამ სიმღერას, და სწორედ ამ თემით გავაგრძელებთ უკვე შუა დღეში საუბარს და თემას არადგენს რა თქმა უნდა. კიდევ ერთი ფესტივალი, სადაც ანსამბლი შავნაბა დამიიღებს მონაწილეობას, გეტყვით რომ 24-დან 30 მაისის ჩათვლით გერმანიის ქალაქ ლაიფციგში ჩატარდება ფესტივალი, სადაც როგორც უკვე გითხარით, ეს ანსამბლი შავნაბა დამიიღებს მონაწილეობას და ხელმძღვანელი ბატონი დათო ცინცაძე იმყოფება ჩვენთან. მოგესალმებით. გამგზავრებამდე ის გვესაუბრება ამ ფესტივალის შესახებ. პირველ რიგში კითხავთ თავად ფესტივალის შესახებ, საკმაოდ პრესტიჟული ფესტივალია, აკაპელა, ესე ქვია ამ ფესტივალს, და ვიცით, რომ არაერთი ცნობილი მუსიკოსი იღებდა მონაწილეობას. ახლა მაგალითად, როგორც არის ბობი მაკფარენი, აქტიური ჯაზ შემსრულებელი, ხო? და არა მხოლოდ ეგ, ბოლო პერიოდის ეგ, წელსაც სხვადასხვა ქვეყნებიდან იღებენ მონაწილეობას ძალიან ცნობილი შემსრულებლები, ეს არის აკაპელა, გულისხმობს იმას, რომ აქ არ სრულდება, ვთქვათ, დრამით ან ასე შემდეგ. თუ ეს ტრადიციულ ფორმებშია, ვთქვათ, ბრიტანეთიდან ან ამერიკიდან თუ იქნება, ვთქვათ, გიტარით, ამ შემთხვევაში შესაძლებელია, ჩვენ შემთხვევაში ჩონგურით, ფანდურით, ის რა ტრადიციულია. გარდა ამისა არის სხვა მიმდინარეობები და ეს ფესტივალი არ არის მხოლოდ სამუსიკო ფესტივალი, ეს სამეცნიერო მიმართულებითაც მთელ ქალაქს მოიცავს, ლაიფციგი ძალიან დიდი ქალაქია, სრულად მოიცავს ამ ქალაქს ეს ფესტივალი და ამ ფესტივალის ფარგლებში დაგეგმილია არაერთი კონცერტი, მათ შორის შავნაბადას ერთი სოლო კონცერტი, რომელიც 25 მაისს უნდა გამართოს. ეს კონცერტი გახლავთ ერთ-ერთ ტაძარში, ძალიან ისეთი კულტურული ძველი ღირებულებების მქონე ტაძარია, სადაც კონცერტამდე, კონცერტი 8 საათზე იწყება, 7 საათზე იწყება ჩვენი მოხსენება, რომელიც 40 წუთიანი იქნება, სადაც ანსამბლის წევრები, ანუ მე, დავით მაზიაშვილი, გაგა აბაშიძე, წარმოადგენთ ქართულ კულტურას, არა მხოლოდ სამუსიკო, არამედ ზოგადად ქართულ კულტურას, შემდეგ უფრო დაკონკრეტდებით და ქართულ მრავალხმიანობაზე, ქართულ ხალხურ სიმღერას და გალობაზე ვისაუბრებთ. ესე ქართული კუთხე იქნება. ამის შემდეგ იქნება პატარა პაუზა და შემდეგ უკვე იწყება კონცერტი, რომელიც 2:40 წუთიანი ნაწილით არის წარმოდგენილი, საკმაოდ დიდია. დავით, საინტერესოა უშუალოდ ფესტივალში მონაწილეობის შესახებაც რომ გითხრა, აქამდე თუ ქონიათ ეს გამოცდილება, რომ ჩასულიყავით და მიიღოთ მონაწილეობა, თუ პირველად მიდიხართ და როგორ მოხდა უშუალოდ კონტაქტი თქვენ და ფესტივალის ორგანიზატორებთან? ქართული ხალხური სიმღერა ამ ფესტივალში პირველად გაიჟღერებს. ეს მართლაც ძალიან პრესტიჟული ფესტივალი, არა მხოლოდ გერმანიის მასშტაბით, არამედ მსოფლიო მასშტაბის ფესტივალია. ჩვენი დაკავშირება ამ ფესტივალთან მოხდა ჩვენი ელჩი საელჩოს დახმარებით გერმანიის და ქართული კულტურის ატაშე დუდანა ბაზმანიშვილის, ცნობილი პიანისტის დახმარებით. ძალიან დიდი შრომა ჩადო იმაში, რომ ჩვენ აღმოჩენილიყავით ამ ფესტივალში და არა მხოლოდ ჩვენ, ალბათ საქართველოდან წარმომადგენელიც. და 25-ში გამართება, როგორც გითხარით, ამ ლაიფციგში, 26-ში ფესტივალიდან დამოუკიდებლად დაიგეგმა შავნაბადას კონცერტი, როგორც კი დაიგეგმა ეს ფესტივალი და კონცერტი აღმოჩნდა, რომ ჩვენ გერმანიაში უნდა ვიყოთ, შემოგთავაზეს კერძო კონცერტების დაგეგმა იქ 26-ში. 26-ში ეს იქნება საუნივერსიტეტო ქალაქ იენაში, სადაც კერძო კონცერტი გამართება შავნაბადას ფესტივალიდან დამოუკიდებლად. 25-ში ბერლინში ჩვენი მეგობრები, იგივე ჩვენი მეგობარ ზვიადთან ერთ არაბიზესთან ერთად, რომელიც გვეხმარება ამაში, დაგეგმავს ცალკე კონცერტს. 28-ში ჩვენ ვიქნებით, ნახევარსაათიანი ეთერი, დაახლოებით თქვენი ფორმატის ეთერი, შუა დღის ეთერი დაეთმობა შავნაბადას და ქართულ ხალხურ სიმღერას და გალობას გერმანიის საზოგადოებრივ აუცხებელზე. ჩვენ შემოგთავაზეს, რომ ეს პირდაპირ ეთერი ყოფილიყო თუ ჩანაწერი, მაგრამ ვარ ჩიეთ პირდაპირ ეთერი. 28-შივე იქნება ნახევარსაათიანი საზოგადოებრივ რადიოთ ინტერვიუ, თუ სწორად მახსოვს რიცხვები. 29-ში ეს იქნება გალა კონცერტი, რომელიც სოფლიოში გამორჩეული დარბაზია, იქ სადაც ჩვენ კონცერტი გვექნება. ყოველდღე არის კონცერტი. ყოველდღე კონცერტია, ძალიან დატვირთული გრაფიკია და 29-ში, როდესაც ეს ყველა მონაწილე, რომელიც აი ამ დღეების განმავლობაში ფესტივალი ატარებს კონცერტებს, გაერთიანდება და შავნაბადას ექნება დაახლოებით 20 წუთი იმისთვის, რომ წარმოადგინოს ქართული ხალხური სიმღერა და გალობა, ეს კონცერტი ჩაიწერება და შემდეგ სრულად საზოგადოებრივ მაუწყებლობაზე. ეს სიმღერა და გალობა ვახსენეთ, მაგრამ მაინც მინდა კითხო რეპერტუარის შესახებ უფრო დეტალურად, რას წარმოადგენთ? ხო, აი ესეთი ფესტივალის დროს ჩვენი გამოცდილებასაც გაუზიარებთ ჩვენ კოლეგებს, თუ ყოველთვის საინტერესოა, ხომ რა სიმღერები წარდგებიან. ესეთი მნიშვნელობის კონცერტი, როცა მაშინ არ შეიძლება კონცერტმა ჩაიაროს ხასანბეგურას, შემოქმედურას, ჩაკრულოს, წინწყაროს, ჩელას, იმ გამორჩეული მარგალიტების გარეშე, რომელიც ქართულ ხალხურ სიმღერას აგვს და ამშვენებს.
ძალიან ბევრი სიმღერა აქვს ქართველ ადამიანს. ჩვენი ალბათ ერთი კუთხე სხვა ქვეყნის ფოლკლორს უდრის. ხშირად არის საუბარი კორსიკელუს რამდენად გავს და ასე შემდეგ. სტრუქტურით, მუსიკალური თვალსაზრისით, სირთულით ალბათ ქართლი და კორსიკა თუ დადგება გვერდიგვერდ. კახეთი სამეგ დანარჩენი ეს საერთოდ სხვა ფენომენია. და ჩვენ ყველა კუთხეს წარმოვადგენთ ნიმუშად ქართულ საგალობ. შენ ხარ ვენახის გარეში არ შეიძლება ჩაიაროს ესეთმა გამოსულმა უცხოეთში. ეს ჩვენი აზრია ცხადია, თუმცა არის სხვა საგალობლებიც რომელიც. დავით, გაქვთ გამოცდილება, რა თქმა უნდა, ქვეყნის ფარგლებს გარეთ, ხო, კონცერტების აღამოები. როგორ ხდება ამ საერთაშორისო საზოგადოება? როგორ ხდებიან მსმენელები, რომლებიც მოდიან და თუნდაც პირველად ეცნობიან ქართულ ხალხურ სიმღერასა და გალობას? ძალიან საინტერესოა ხოლმე მათ დამოკიდებულება, იმიტომ რომ მსგავსი სიძველის ხალხური მუსიკა ზოგადად სოფლიოს ძალიან ცოტა თუ გააჩნია და მე ვერ ვიხსენებ რომელ ქვეყანაზე შეიძლება თქვა მსგავსი რამ. მათი დამოკიდებულება არის, აი ცოტა ხნის წინ გავიხსენებ, რომ როდესაც ცენიდან ჩამოვდივართ, მე აი სოლისტებთან განსაკუთრებით შეიძლება შევეხო, აი შეიძლება ალბათ თქვენ ქვეყანა, აი ეს უნდა ვთქვა, აუც თქვენ ქვეყანაში როგორი დაფასებულები ხართ, ალბათ როგორ დიდ მნიშვნელობნად გეპყრობიან და ასე შემდეგ. ჩვენი რეალობა ქართული კაცისთვის, ქართული ხალხურ სიმღერა იმდენად განუყოფელი ალბათ ჩვეულებრივი ამბავია და მათთვის ეს რაღაც სხვა მოვლენაა საერთოდ და კლიმანჭულზე ეს რაღაც საოცრება ხდება ხოლმე. აი დარბაზი ცალკე კონცერტი იმ ხასანბეგურას და შემოქმედურას შესრულება კონცერტში. ცალკე კონცერტია კიდე. აი რომლისთვისაც აი ხო აი ცალკე რაღაც მოვლენაა ამის თავისი შესავლით, ამის შესრულებით და რა თქმა უნდა ჩაკრულოთ ეს. ანუ აი ეს ნიმუშები, რომელიც ჩვენთვის ყველაზე პოპულარულია, საერთოდ ცალკე ფენომენია ხოლმე და ამიტომ აი 29-ში რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი კონცერტია ჩვენთვის, სადაც ძალიან დიდი აუდიტორია ესწრება და რაღაც გრანდიოზული დარბაზია სხვა შემსრულებლებთან ერთად, ჩვენ წარმოვადგენთ ჩაკრულოს, ხასანბეგურას, შემოქმედურას და შენ ხარ ვენახს. ანუ გერმანიაში მე რამდენი ვიზიტია თქვენთვის? გერმანიაში ჩვენთვის პირველი. მითუმეტეს ეს ძალიან დიდი მასშტაბების არის. ჩვენ გერმანიასთან ახლოს ხშირად ყოფილვართ, მაგრამ გერმანიაში შავნაბადას კონცერტი ჯერ არ ჩაუტარებია და ეს არის პირველი ვიზიტი. მითუმეტეს ეს ძალიან სასიხარულოა, რომ სოლო კონცერტიც გამართება და მე მაინტერესებს, ანუ ფესტივალში მონაწილე სხვა კონკურსანტებსაც ექნებათ იმის საშუალება, რომ სოლო კონცერტი ჩაატარონ თუ? კი, სხვა კონკურსანტებსაც აქვს ყოველას, ანუ სხვადასხვა ტაძრებში, სხვადასხვა დარბაზებში ხდება პარალელურ რეჟიმში 25-29-ის ჩათვლით კონცერტები. ყველა წარმომადგენელი ატარებს ერთ კონცერტს, შემდეგ ყველა ერთად თავს იყლის აი ამ რაღაც გალა კონცერტზე. ასე რომ ეს პირველი კონცერტი, ერთი სოლო კონცერტის საშუალება ყველას აქვს თავისი წარდგენით და ასე შემდეგ. და ჩვენ შემთხვევაში გავგვიმართლა, რომ ჩვენი მეგობარი ზვიად არაბიძე იმყოფება გერმანიაში, რომელიც სანამ კონცერტი დაიწყება ღვინით, ჩურჩხელით და ეს სხვადასხვა რაღაც ქართულ კუთხეს მანამდე მოამზადებს და ასე რომ კუთხე გვექნება და ამგენი თავისი ტრადიცია. ხო, იმიტომ როდესაც საუბრობთ მანამდე მოხსენება იქნება 40-წუთიანი შრომაზე, სუფრის სიმღერებზე, უფრო მარტივი ახსახმელია, როცა ღვინოს დააგემანებ და წარმოგიდგენთ ყველა. ორივე ერთად რომ არის, ხო? კი. აი ასეთი ფორმატის ფესტივალში ადრე თუ მიგიღებთ მონაწილეობა, რომ აი ბრიტანეთში არაერთხელ ჩაგვიტარებია. არა ფესტივალში, არამედ სოლო კონცერტები, რომელიც ბრიტანეთში მართავდი ჩვენ, არა მხოლოდ ბრიტანეთში, ჰოლანდიაში თუ ბელგიაში, სხვადასხვა ქვეყანაში, რაც ყოველთვის ვცდილობთ, რომ ეს რაღაც წარმომადგენლობა არა მხოლოდ სიმღერის, იმიტომ რომ სიმღერა და ღვინო და სუფრა და ეს ძალიან რაღაც ძალიან ორგანულია. კი. ამიტომ რა თქმა უნდა ეს გამოცდილება საერთოდ სხვა ფერს ძენს. უფრო ხელშესახები ხდება, ეს აღარ არის უკვე რაღაც შორიდან საყურებელი სამუზეუმო ექსპონატი. თვითონაც ხდება ამის ნაწილი, როცა რა ვიღვინო თეთრი ვიღვინო უჭირავს და რაღაც მანამდე უჭხელა გასინჯა და ან გაეცნო საქართველოს. მით უმეტეს ქართული ღვინისადმი ინტერესი იმ როგორია. ხო, დიდია, ცხადია და ამიტომ იყო, ნუ ცხადია, ეს ფესტივალის დაგეგმილი არ იყო ეს. უბრალოდ თვითონ ჩვენო მეგობარმა თხოვა ფესტივალს, ფესტივალმა გადაამოწმა ეს ჩვენთან, რამდენად დავეთანხმებოდი ამ ამაზე, რომ ქართული კუთხე გაკეთებულიყო და ჩვენ პირიქით ეს ჩვენთვის იყო. რატომღაც რა დავეთანხმებული? ხო, პირიქით ეს უფრო რაღაც გამრავალ ფერონებს კონცერტს. ძალიან დიდი მადლობა დავით და მე მინდა რომ წარმატება გესურვოთ, ძალიან გვახარებს თქვენი თითოეული საერთაშორისო აღიარება. სანამ დაგემშვიდობები ერთ კითხვას და შეკითხვას დაგისვამ კიდევ, დასაწყისში ახსენეთ სამეცნიერო ნაწილიც, ხო, და რამდენიმე თემა შეკიდევაც. რას წარადგენთ კონკრეტულად და დაგემშვიდობთ? ჩვენ გვაქვს ხუთი თეზისი, რომელზეც ვისაუბრებთ. ეს არის ქართული ხალხური, ქართული მუსიკალური მრავალხმიანობა, ქართული სიმღერა და ტრადიციული გალობა, ურთიერთკავშირი, ქართული ხალხური სიმღერა ჟანრები, ეს არის სუფრული,
რომ ჟანრები რასაც ქვია, ანუ სხვადასხვა ტრადიციაში როგორ სრულდება. ასევე იქნება წარმოდგენილი ქართული ხალხური სიმღერის ურთიერთობა დღევანდელ სცენასთან, რა ფორმირება განიცადა. და ასევე იქნება ერთი თემა მიეძღვნება მრავალხმიანობის ტიპებს. არის იქნება კახური, გურული, ანუ სხვადასხვა კუთხეში რომ სხვადასხვა პოლიფონია. ეს არის ხუთი თეზისი, რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ და განვრცობთ ამ თემას. წარმატებებს გისურვებთ დათო, თქვენ ანსამბლს და იქიდან რომ დაბრუნდებით, შემდეგ აუცილებლად გიწევთ და უკვე ცოცხლად შეასრულებს სიმღერას. დიდი მადლობა, მშვიდობებით. ვაგრძელებთ გადაცემას. ცოტა ხანში ახალი თემით, ახალი სტუმრებით ბრუნდებით და სიმღერის პრემიერა გვარის წინ. დროებით.